მთავარი მიზანი პირველი ის არის რომ განვითარდეს პარკის თვითონ არსებული ტერიტორია, შენარჩუნებული იქნას მისი ძირითადი დანიშნულება, რაც არის ეს არის ისტორიულ-კულტურული თვალსაზრისით ვიძახით. განვითარდეს ასევე მისი რეკრეაციული და ასვენებელი ადგილები და ზონალობის მიხედვით, ესე ვიტყოდი. ანუ არის ზონები, სადაც შეიძლება იყოს თქვათ პასიური დასვენების ზონა, სადაც შეიძლება იყოს აქტიური დასვენების ზონა. Ну, конкурси თვითონ თავის მხრივ მოიცავს პარკის განვითარების თითოეულ ნიუანს, თუ სად უნდა იყოს ეს ზონებზე უკვე თქვი. მისი ინფრასტრუქტურული განვითარება, ახალი ბილიკების დამატება, ახალი ატრაქციონების დამატება, თვითონ პარკის ტერიტორიის ზრდაზე აქ საუბარი, პარკის ტერიტორია კიდე გაიზარდოს და უფრო მეტი დამსვენებლის და მეტი ადამიანის მიღება შეძლოთ.